Sotmetua gagadzilirut. Ai ეს იქნა ბილას ცისკარზე, აი ცისკრის სახარება რატომღაც გონებაში ისე ჩამიჯდა და მე ის ადგილი სადაც უფალი ეუბნება ხო გასვოთ წადი და უთხარ ძმათა ჩემთაო რომ არ ამაღლებულო მამისა ჩემისა და მამისა თქვენისა ღმერთისა ჩემისა და ღმერთისა თქვენისა რომ სწორედ ივანე ოქროპირი და მე სწორედ ივანე დამასკელსაც აქვს ასეთი აი უყვანილი ადგილი რომ ივანე დამასკელი ბრძანებს რომ სწორედ ქრისტე იყო ერთადერთი რამ რომლის დარი და მსგავსი არც არ არსებობდა არც ზეცაში და არც მიწაში რომ ერთით რომ ის იყო სრული ღმერთი მაგრამ ანალოგი ზეცის ამიტომ არ იყო რომ მეორე აი ამ პიროვნებას ეკუთვნოდა სრული კაციც და მეორე დედამიწაზე მსგავსი დედამიწის ანუ კაცსა შორის რომ იყო კაცი მაგრამ იყო ამასთან ერთად სრული ღმერთიც ამიტომ აქაც კაცსა შორის ასეთი ანალოგი არ არსებობს ანუ სწორედ იესო ქრისტე ესა თელი სამყარო ასე ვთქვათ ესა სწორედ თელი სახე თელი სამყაროსი შემოქმედება მისი როგორც ღმერთი და სწორედ მეორე ის მიკრო სამყარო რომელსაც თავის თავში მიიღო ქმნილი ეს არის სწორედ ადამიანი და ამიტომაც ამბობს რომ განასხვავებს თუ თვითონ უფალი სწორედ ამიტომ არის რომ მამები სწორედ აი უფლის სიტყვებიდან გამომდინარე საუბრობენ ასე რომ არავსულო რომ მამისა ჩემისა და მამისა თქვენისა და ივანე ოქროპირი სწორედ აი ამას ხას უსვამს რომ ის მას კი არ ამბობსო აცხოვარი რომ მამისა ჩვენისა ან მამისა თქვენი ესე იგი ჩვენისა კი არა ზანა ღმერთისა ჩვენისა არამედ განყოფს არამედ თუ мама უკვე სწორედ როგორც სამებაში როგორც თვითონ ძე ღმერთისა ის ბუნებით არის ერთარსობა მამის მიმართებაში ხოლო მამობა ამასთან ერთად არის სწორედ ასეთი რამე რომ ქრისტე როგორც мама ისეც ითქმის ახლა სამებს მეთქი არ გეუბნები სამებაში ვამბობ რომ ის არის ძეფთისა მაგრამ ჩვენს მიმართებაში როგორც შემოქმედი ღმერთი არის ის სწორედ мама რადგანაც ისა мама მერმისა მისაუკუნესასა ანუ როგორც ფილიპე ეუბნება ხოლმე გაჩვენი мама და კმა არ ჩვენდა და ფილიპეს ეუბნება უფალი რა ხანია თქვენთან ვარ და აი როგორ მეუბნებიო რომ მაჩვენი мамаო ვინც მე მიხელა იხილა мама როგორ გაჩვენი мама ესე იგი მე ვარო თქვენი мамаო ანუ სწორედ იესო ქრისტე როგორც ღმერთი ეს არის შემოქმედი ჩვენი იმიტომ რომ ყოველივე მის მიერ შეიქმნა და თვინიერ მისა არ არის შექმნა ხოლო მეორე როგორც კაცი ისა სწორედ ახალი ადამი რომელშიც მოიაზრება აღდგომილი თელი კაცობრიობა და როგორც мама წოდებითი აქაც უკვე იწოდება ქრისტე ჩვენს მიმართებაში ეს ადგილი ძალიან დიდი სწორედ იმაშიდაც არის რომ ხო გასვოთ ზოგიერთ მავანს აქვს ასეთი დამახინჯებული მიდგომა რომ ესე იგი არ ცოდნის შესახებ რომ მაცხოვარმა თურმე აი სადაც წერია რომ არავინ არ იცის მეორე მოსვლა როდის მოვა არ ძემ არც ანგელოსმა და აქ ძეობაში სწორედ უნდა მოიტანონ იესო ქრისტე და სწორედ ივანე დამასკელი ამაზე ასაუბროს რომ ყოფილიყო ცალკე კაცი და მე გამხტობა მოთარიყო მისი კი ბატონო შეიძლება ვთქვათ რომ აი ამ კაცმა არისოდა მაგრამ იესო ქრისტე როგორც კაციც ეს ცალკე პიროვნებად კი არ გამოიხატება არამედ ის არის ერთად აღებული ღმერთკაცი და ეს კაცური ბუნებაც რომ ნურას უკაცრავად არამძარამს არ შეიძლება შემოხლო ამ პიროვნების მიმართებაში როცა საუბრობთ რომ აი ცალკე გამყოთ აი ღმერთისაგან იმიტომ რომ ცალკე გაყოფილი ეს უკვე არ არის იესო ქრისტე ის ერთობაშია იესო ქრისტე და როგორც კაცური შემეცნება თუნდაც კაცური სიბრისა
დედის სიაღიდანვე იოანე დამასკელიამ რა შეეყო ღვთაებრუნოს ჰიპოსტაზურად, იმიტომ რომ აი ჰიპოსტაზი იმიტომ უსწრებს ხას, ანუ ღმერთმა თავის თავში მიიღო კაცური ბუნება. ეს კაცური ბუნება არაც კაცურ ბუნებასათვის უკვე შესამეცნებელი და სრულყოფილება, აი ეს უკვე დედის სიახშივე მოხდა ღვთის გაფუება მისი და შემეცინება მისი. და როცა ჩვენ იესო ქრისტეს ვამბობთ, არამზარამც არ შეიძლება ჩვენ განვიხილოთ ის როგორც ცალკე ან კაცად, ან ცალკე როგორც ღმერთმა. აი ეს ჩვენ შეგვიყოს ძალიან დიდ უტოპიაში, რამე თუ სწორედ მესამე მსოფლიო კრება განსაკუთრებით აი ამაზე იყო, სწორედ ნესტორი იყო თვალსები, რომელმაც აი ესეთი თავისი ფორმულირება წამოიყვანა ღვთისმშობელ დედას, აი ღვთისმშობელ დედად არ ცვლიდნენ აი რამოდენიმე სხვადასხვა მწვალებლები სხვა ასეთები და წმინდა კირილემ და იმდროინდელმა მამებმა სწორედ გაილაშქრა მათ წინააღმდეგ და სწორედ გვაჩვენა რომ იესო ქრისტე ცალკე აღებული კაცი არამზარამც არა, ამიტომ ეს არის ღმერთ კაცი, იმიტომ რომ ასეთი ანალოგია არ არსებობდა, ამიტომ ღვთისმშობლისგან მოვიდა დედამიწაზე არა რაღაც კაცი ცალკე, არამედ მოვიდა ღმერთ კაცი. და ჩვენ ღმერთის მშობლად და ღმერთის არარაობიდან რეალობაში მოყვანაზე კი არა საუბარი, რომ ესე არ იყო დრო რომ არა, არამედ სწორედ აი ღმერთ კაცობის რეალობაში განჩენების შესახებ უკვე ვსაუბრობ ჩვენ. და სწორედ ეს ადგილიც ძალიან აი პარალელს რო გააკეთებ გონებაში ვეხმარება რომ სწორად უნდა გავიგოთ რომ იესო ქრისტე ჩვენი ანალოგია არა, ჩვენი მსგავსი არ არის. და არ შეიძლება როგორც ჩვენ უვიცნი აი მეურთ მოსვლისა რომ ისე ხაზი გავუსვათ მას. აი როგორც მე თქვენ გეუბნებითო იოანეს დარისაო არ ამდგარაო დედამიწაზეო, მაგრამ გეუბნებითო იოანეზე დიდიო ყველაზე დაბალი ანგელოზია მასზე დიდიო, ესე წარმოიდგინე. და მაშინ კაცი იფიქრებს როგორ იესო ქრისტე მაშინ რა ცალკე უნდა განიხილო კაცად და რო განიხილო მაშინ იოანე მაცხვარზე დიდია, ან თუ მაცხვარზე დიდი არის რაღაც ჩვენი სარწმუნოება და თუ პირიქით რაღაც ხდება მაშინ როგორ ანგელოზი მაშინ თუ ყველაზე დაბალი ანგელოზი ამას დიდი არის მაშინ რაღაცა აზროვნება არასწორად მიდის ჩვენი. არა რომ მაცხვარი არც ცის მიმართებაში და არ შეიძლება განიხილო ასე. იმიტომ რომ უფალი შემოქმედია ცისა და ქვეყანისა. და მან ინება და თავის თავში მიიღო აი ჩვენი მიკროსამყარო, ჩვენი თავი. და ეს ჩვენი გონებისათვის მწირია დასატევად. და ამიტომაც არ შეიძლება რომ იოანე ნათლისმცემელი, რომელიც უფალმა აი გვიჩვენა ჩვენ რომ კაცთა შორის აღმატებული ის და თვით ანგელოზიც არ შეადარა და ამიტომ სწორედ სადაც წერია რომ არც ანგელოზი და არც კაცი, ნუ ძეკაცისა ძეღვთისა თუნდაც, თუნდაც ძეღვთისა, ნუ ძეზია საუბარი იქ, რომ ეს არამც არ ეხება მაცხოვარს. იმიტომ რომ ევანგელიის სახარებაც აქ ძალიან კარგად გვაჩვენებს, რომ იესო ქრისტე განსხვავებულია მიწისაგან და განსხვავებულია ცისაგანაც. ანდა ასე ვთქვათ, ცა მე არ გულისხმობ ახლა ისეთი ნუ ანგელოზებზე იმას არამედ რომ ვუშოლოთ როგორც იოანე დამასკელიამოს აი ღმერთსა და თუნდაც ამ კაცს შორის რომ მისი ანალოგი არ მოიპოვება. და ეს არის ერთადერთი აი ჩვენ ვისაუბრეთ წინა აი როცა გქონდა ჩვენ შეხვედრა ერთადერთი ჭეშმარიტი გზა რომელსაც ადამიანის აყვანა შეუძლია მამის მიმართებაში და მამას იმიტომ ზეცას რომ კაცმა მარტო ანგელოსა დასი და რაღაც არ გავი, არა რომ მაცხოვარი თელ ანგელოსთან დასე მაღლა დააყენა კაცური ბუნება რომელიც თავის თავში მიიღო. ხოლო როგორც ღმერთი ის მარაჯამს ამის ეხშია, ის მარაჯამ ყველგანყოფი არის და ის არის ჩვენი შემოქმედი მამისა და სული წმინდანთან ერთად. და აი ჩვენ გონებაში და ყოველთვის უნდა ვიცოდოთ რომ სამება, როცა ჩვენ სამებაზე ვსაუბრობთ, ეს განიხილება სწორედ განკაცებამდე მაცხოვარზეც და სამება ადამიანმა უნდა შეხედო ქრისტეშიდაც.
რომელზედაც ვამბობ სრული ღმერთის მიმართებაში. ის სახარება ჩემო ხოლო სწორედ ძალიან დიდი არის დღევანდელი სასწრო სახარება და ძალიან კარგი არის რომ ეცადეთ თუ კი გაქვს ივანე ოქროპირის ტომეული ივანეს სახარების განმარტებისა ესეთი კარგი წერია აი წაიკითხე და კიდევ უფრო გაგიგებათ. კარგება ღმერთმა დაუცოთ ღმერთმა გაგახაროთ. რამე შეკითხვები გააქვთ? დიახ. დიახ. როგორ? არა, იესო ქრისტეს სიმბოლურად არის, ასე ვერ ვიტყვით. არა, ხე თვითონ ხეთორა. სამგრეში. კარგი, ეხლა მე ვეცდები ჯერაც და მეორსაც როგორ შეიძლება ესე გითხრათ. სამშვენელი. რა არის ჩვენი სული, სხეული და სამშვენელი? სამშვენელი ჩვენი აი ერთხელ თქვენ გესაუბრეთ ამაზე. კომიტი გასაგები რომ იყოს. მე ვეცდები ცოტა სხვანაირად მივუდგე მაშინ, რომ რაღაცნაირად აი მაგალითად ადამიანმა რომელმაც ააშინა ასეთი ლამაზი ეკლესია თავის კონსტრუქცია, თავის მშენებლობას თუ თავისი აზრი და გონი უნდა რომ თავის კანონიკა, თავის ყველაფერი, თავის კარების საფუძვლა იყოს დაუშვათ ყველა ეს განსაზღვრა ადამიანმა დაუშვათ ეს ანალოგია შექმნა ადამიანმა საერთოდ უნდა მობილური, ავტომობილი, ერთ სიტყვით სხვადასხვა, მაგრამ შეხედა სხვადასხვა მისევებია. მეთმა დავიფაროს ატომური ბომბი და ესე იგი კარგიც და ცუდიც. მაგრამ ასეთ აზროვნებას, რომელიც მატერიალურია. ადამიანი ჩვენ გასვოთ გითხარით მე მივაწერთ კაცის, გარე კაცის, ანუ მატერიალურ აზროვნებას. მისი ესე იგი შემეცნებითი ეს, რომელიც ადამიანები ჩვენ ოდესაც მას პროგრამას აი როგორც კომპიუტერში უნდა შეიტანო და მე შედის აი ესეთი ჩვენი თვითსწავლების, თვითმონდომების ჩვენი ამის შედეგად ხდება ადამიანში რომ ეს შემეცნება შემოდის. მაგრამ აი ესეთი ნიჭი ადამიანის არის გარე კაცისათვის დამახასიათებელი, ანუ მცირე გონება რასაც ქვია. მეორე არის მაგალითად ადამიანი, როდესაც მოისმეს ისეთი ადამიანს, აი მაგალითად კლასიკური მუსიკა, რომელსაც ხო შექმნა ვიღაცამ კაცმა, ხო? დასწერა ეს ბეთჰოვენი, შოპენი გინდათ, მოცარტი გინდათ, სხვადასხვა, არა მარტო ეს დაუშვათ ხაწერა და აღმატებულები, საგალობლები, რომლებიც ივან დამასკელის აგინდა თუ რომელი ერთი რომელსაც აი ესეთი ლამაზი აი ანგლოზი ღაღადების და სხვადასხვა რომ ეს არის ადამიანის გაღმთობილი სამშვენიველის აზროვნების გამოხატულება. და მეორე დაცემული ღმერთმა გვაშოროს, როდესაც ადამიანი მახინჯება და როკ მუსიკები და 1000 რამ, რომელიც მისი სულიერი, აი ადამიანის დეგრადაციისკენ მიყავს კაცი. ანუ მშვენიერი, გრძნობითი გამოხატულებების, რომელიც შეუძლია თუნდაც არ ხედავდეს და მან ისე დაუშვათ დახატოს. დაუშვათ ის ვერ მიჩერებია ნოტს და არამეს, მაგრამ მან თავისი გრძნობის მიხედვით ადგეს და მუსიკა შექმნას. მოგამიგე? ან პოეზია, ან ლიტერატურა შექმნას. ესა მშვენიერი მხარე კაცისა. ხოლო მეორე, რომელიც სწორედ აი ეს რო კარგად გავიგოთ, შან ძალიან კარგად, როდესაც მაცხვარი ამბობს, ვინა ვარ მე. და ზოგი ამბობს, ილია, ზოგი იერემია, ზოგი სხვადასხვა იმას, ხო? და პეტრე უნება, შენ ხარ ზეხუთისაო. და რასე უნება მაცხვარი? ნახე აქ არის ჭეშმარიტება. სისხლმა და წყალმა კი არ გაუწყაო პეტრე შენო. ესე იგი რა სისხლის და წყლის არის წყალი ჩვენი სხეულის სისხლი სამშვენიელი სახეა. ანუ ორთავეს აზროვნება აქვს და უყურდი მაცხვარი აზროვნება. ამიტომ ამის კიდევ იანე ღვთისმეტყველი რომ ღმერთი გამოჩნდა სისხლსა და წყალში. იმიტომ რომ რაც დაეცა, სადაც დაეცა, ეგ გამოჩნდა ღმერთი. და მაცხვარი უნევროს შენმა სისხლმა და წყალმა კი არაო, შენ სულსო მამამ აუწყაო. და ამიტომ თქვია. ესე იგი რა რომ საღვთისმეტყველო ჩვენ ვამბობ არის ზეგარდამო მამისაგან. ამიტომ სულიერი დაუცემელი აი ჩვენი აზროვნება რომელიც მოდის. ამიტომ რომ ადამიანში განსხვავება არის. აი დიდი ღვთისმეტყველები
დაუშვათ ხატრები იყოს დიდი მამები იყოს თუნდაც ისეთი რომელიც ძალიან დიდი ჰარმონია საგალობლებით რაღაცა და სხვადასხვა რომელიც დაუშვათ თარგმნე და 1000 კეთილი სხვადასხვა სფეროში მაგრამ ყველაზე აღმატებული არის სულიერი აზროვნება კაცში აღმატებული აზროვნება და ესე იგი ადამიანში არის რო შეხედავ სულიერი საფრთხისმეტყველო მშვინვიერი უკვე აი ეს მეორე ეს რომელსაც ჩვენ მართალდა აღთქმით გრძნობადი და მეორე ხედვითი რომელსაც ჩვენ ხედავთ და იმის მიხედვით უკვე აი რაღაც ვიქმნით აი ამ სამყაროში აი როგორც გავიგოთ ახლა ჩვენ მატერიალურ სამყარო რომელიც ხორცილს სულიერ სამყარო როგორც ანგელოზები დასისა მაგრამ სული ვითარცა ღმრთისა და ამიტომ ღვთის პირველი ტახტევანი ადამიანის არის სული მაგრამ ღმერთი სწორედ კაცს იმიტომ მოვიდა ამიტომ ღმერთი არა მარტო სულში არამედ სხეულის სამშვენელისა მისი ნათლისღებისა მისი სწორი ჩვენი ქცევისა მის არეალში შემოსვლისა სწორედ რომ დამკვიდრდეს ღმერთი და მეორე მოსვლის შემდეგ ის დაცემული ჩვენი ბუნება რომელიც ადამიანის ცოდვების გამოგვდა რათა აღადგინოს და იქაც დამკვიდრდეს და სრულყოფილად იზეიმოს კაცმა რომ ადამიანი სწორედ ხატება ერთადერთი ყველაზე დიდი და მსგავსება ღვთისა სწორედ ესაა ჩემო ხალხო ერთხელ მსგავსება ხატებას ვისაუბრებ მაგრამ მეორე მხარეშიც რო შეხედო რომ ჩვენ როგორც მამაძე და სული წმინდა მაგრამ არის ერთი ღმერთი ასე ღმერთმა მის ანალოგად მის მსგავსად აი ამ მხარეშიც შექმნა ადამიანი სულად სხეულად და სამშვენივრად და ამიტომ როდესაც სოდა ადამიანმა ამიტომ არის რომ მოდის ღმერთი და წერია ღმერთი გამოჩნდა ხორცში რათა ეს ხორცი უკვე ჩვენ როცა ვსაუბრობთ უკვე სამშვენივრეს და სხეულზეა საუბარი იმიტომ რომ სამშვენივრეს მიდრეკილი ხდება სხეულის ამბები ამბობენ რათა ჩვენი მოღვაწეობით ეს სამშვენივრელი გახდეს მიდრეკილი სულისა და სულთან ერთად იზეიმოს ორი დანაკით კმარს და მესამე მოხდება საყოველთაო აღდგომის შემდეგ თუკი ჩვენ ღირსნი შევიქნებით აქ ქრისტეს დიდებისა რათა უფალმა რომელმაც აღადგინა კაცური ბუნება და აღამაღლა ყოველ ქმნილებაზე უზესთაესად აი ესე მოხდეს ჩვენშივე ზეიმი და აი ეს დიდება და ეს გვირგვინი აღდგომისა აი ესეთი აი მოკლედ მას რაც შევძელი ჩემის ხოლო მეორე ხე სამოთხეში იყო შემეცნებითი მარადისობით იყო ესე იგი ერთი იყო ესე მარადისობის ხე და უფრო არა სიკეთისა ბოროტებისა და მეორე მარადისობის ხე და მარადისობის ხეს მაცხოვარს იმიტომ ადარებენ რათა რომ მოვიდა მან და გამოგვიხსნა ჩვენ გვეუბნება ასეთ რამეს ვინც არ ჭამს ხორცსა ჩემსა და არა სვამს ისა ჩემსა ჩემთან წილი არ იქნება და ამიტომ ერთგვარ ანალოგს მამები აკეთებენ იმ მარადისობასთან რომელიც აი უფალმა უკვე აი მის სახეთ უკვე მოგცა იმ გაგებაში რომ ჩვენ როცა ადამიანი უკვე შევიმეცნებთ მივხვევთ იმისა რომ დიდი ეკლიანი გზა გავიარეთ აი ჩვენი ნაადრევი ამ შემოჭირისა აი ამ ალბათ ვიჩვენოთ სიბრძნე სიცრუისა იმიტომ რომ ეშმაკი სწორედ აი ესე მოვიდა ვიდრე სიბრძნე და სინამდვილეში სიცრუე მოგცა ჩვენმა ნაადრევი არ როგორც ბავშვი ნაადრევად აძლევა აი ამ შემეცნებას დღეს ესაა სწორედ მეორე ისეთი უფრო უარესი ანალოგი რაც ადამიანის მიმართ გააკეთა ეშმაკმა ასე დღეს დღევანდელ სამყაროში ამდენი ინფორმაციული ომი უფრო მეტი ძნელია ვიდრე თუნდაც ატომური და სხვადასხვა ომები ეს უფრო მეტი იმიტომ რომ ადამიანი ვერ უტევს მას იქ შეიძლება მოგდეს კაცმა ცხოვრებაში აქ უკვე პირიქით და ამიტომაც რო სწორედ უფალმა ივან დამასკელიამ დიდი კაცმოყვარეობა გამოიჩინა 64-დან როდესაც ადამი გამოძევ ამით იყო მარადისობის ხე რათა სიკვდილი მარად არ გადააზილიყო კაცს ამიტომ უფალთან მისვლა მომზადებლად შემეცნების გარეშე გონის გასუფთავების გარეშე მეტნაკლებად ახლა ჩვენ ადამიანი ამას ვერასდროს ვერ მივახცევთ თუნდაც ნაკუწ რომ დავიგლიჯოთ ადამიანები ჩვენ ქრისტესაც თუნდაც იმიტომ ჩვენ კაცში ეს ჩვენ მარტო ღმერთი ღვთოს რაც ჩვენ შეგვიძლია იმქიდან გამომდინარე თორე ეს რაც მან გააკეთა ესე კი არა მან ყველაფერში ძლია როგორც კაცმა თუნდაც და ამიტომაც არის რომ ეს თუნდაც ერთად მამებს მაქვს
შედარება მარადისობის ხესთან და მეორე სწორედ ჩვენც არ გავეკაროთ ისე მომზადებლად და უნდა გქონდეს აუცილებლად შემეცნება. აი ხო გასოს უცად ნუ შემომეხები მე მაცხვარი რასამოს. ნუ შემომეხებით რასამოს. აი მასეთი გონის ნუ შემომეხები მე. რომ მარიამს ეუბნება შენ თუ ტრეთი და აღდგარი ქრისტეს არ აღწამს და ნუ შემომეხები მე. და ესაც უნდა შეიძლება დაამატო ნუ ეზიარები შენ. აი შეხება ისა. თუ ფიზიკური შეხებაზე არა. რომ მაცხვარი ჩვენ უნდა შევეხოთ მას როგორც მინდა ზიარების მეშვეობით. და ამიტომ სახარებაში აი რაც შეიძლება მეტად რო წაიგეთ, უნდა დაუკვირდეთ, თუ რამე ვერ გაიგეთ, აი ძალიან კარგი არის, აი მე მას ზუსტად ეს იყო, როდესაც ამისვე რაღაცა შეკითხვა და როდესაც ვერ გავეცი პასუხი და ამდექი მე ივანე ქროპირის მივმართე და მისი აი განმარტებისგან სულ სხვანაირად გამესნა აზრი და გონი და სხვანაირად შევხედა. კარგი, რამე შეკითხვა ხომ არა გაქვთ კიდე? კარგება. მერტმა გავარსოთ, მე თქო გაგაცა